ყველამ რომ მიგატოვოს, უფალი არ მიგატოვებს, ეს ზუსტად ვიცი რა. ნამდვილად ვიცი, ამას გეუბნებით სრულიად გულწრფელად. აი სულ ყველამ რო დაგტოვოს, არასოდეს არ იქნები მარტო, იმიტომ რომ უფალია შენ. ოდეს ვნახე მე ქმნა მახე შენ საფერსა სული ვახე საბრალო აირა ხმა და მთვრალო ყველაფერი გამოვცადი. სადარბაზოებსაც ვალაგებდი, ბარმენათაც მუშაობდი, სამზარეულოშიც ვრეცხავდი ჭურჭელს და აი ეს ქუდი, რომელიც აი აქ არის, ამ ქუდში ვაგროვებდი ხურდას, ქუჩაში მღეროდი და რესტორნებში შევდიოდი და მღეროდი. ხელი გარდაგდებულო ბულმა სიცოცხლის ცვარდაგუბულმა შებრალდა ხმა ხო სულ სიახლეები მიყვარს ძალიან, მაგრამ პატივს ვცემ წარსულს რა. აი მე ვფიქრობ, რომ კი არ უნდა მისტიროდე, უნდა პატივს სცემდე, გახსოვდეს და მომავალი ჯერ არ იცი და აწმყოში უნდა აკეთო რაღაცები, აწმყოში, იმიტომ რომ აი ის მენაკვეთი რაც ჩვენ გამოვიარეთ, ის უკვე წარსულად იქცევა. რომელნოვერ ავტობუსში ჩაჯდებოდით აი ახლა? სად გაყვებოდი? წავიდოდი ვაკეში, დაველოდებოდი 12 ნომერს, ჩავჯდებოდი და ბებიასთან და დედასთან წავიდოდი დიდუბეში.